большой почет сегодня, чтобы быть вместе с основателями зеленого движения в Грузии. Госпожа Ниночка Хомадзе вместе с нами сегодня, госпожа Наира Гелашвили, Батони Михо Берошвили и Батони Михаил Гогибашвили, Албатони Марина Зухбая и так далее. И для нас большой почет, чтобы быть вместе с вами сегодня. Дрес Кавказский сахши гаимарта Штокманის комиссиის პირველი სტომა, რომლის თავმჯდომარეც გახლავთ ნორვეგიელი, ცნობილი ნორვეგიელი მეცნიერი იოჰან გალტუნგი. Და პირველ სტომაზე წარმოადგენლები იყვნენ სხვადასხვა ქვეყნიდან, შავი ზღვის აუზის წარმოადგენლები იყვნენ, ტაჯიკეთის წარმოადგენელი იყო, საქართველოს, სომხეთის და ასე შემდეგ. Და პირველ რიგში საუბარი იყო იმის შესახებ, რომ როგორ დაიწყო ჩვენ მუშაობა შავი ზღვის აუზის გარემოსდაცვის პრობლემების მოსაგვარებლად. Იყო ლაპარაკი შავი ზღვის დაბინძურების, ნახშირწყალბადის დონის გაზრდის შესახებ, რომელიც კატასტროფით ემუქრება რეგიონს. ამის თაობაზე ძალიან სერიოზულ საუბარი იყო და გარდა ამისა გამოისახა აგრეთვე ძალიან საინტერესო საკითხები, ძალიან დიდი საშიშროებები რადიაციის დონეზე. მოხსენება იყო ძალიან კარგი. Прошлом году вступили два мощных энергоблока Ростовской атомной станции. По крайней мере, президенту Путину доложили, что они досрочно вышли на проектную мощность. Иго ძალიან серьёзული საუბარი. Განსხვავებს შორის ახსანიშნავი კალბატონი ნინოჩ ხობაძის და კალბატონი ნაირა გელაშვილის გამოსვლები, რომელიც შავი ზღვის აუზთან Ниже 200 метров у нас наблюдается сероводородный слой уже в Черном море, и обеспечение таких, так сказать, голубого потока, такого, который был проект запланирован еще в прошлом веке, в конце прошлого века между Турцией и Россией по договоренности, в принципе, потерпел крах по той причине, что технически обеспечить вот это проявление, проведение этой магистрали немножко оказалось сложно. Да, гарда амиса უნდა ითქვას, რომ ძალიან სერიოზული საუბარი იყო სხვადასხვა პრობლემის გადაჭრის პერსპექტივებზე, ჩვენს გაერთიანებაზე, იმისათვის, რომ თავიდან ავიცილოთ გარემოს დაცვითი კატასტროფა, რომელიც სულ უფრო და უფრო გვიახლოვდება შავი ზღვის აუზში და საჭიროა ჩვენი გაერთიანება ჰუმანური იდეალების გარშემო იმისათვის, რომ თავიდან ავიცილოთ დაღუპვა.